მოგესალმებით მეგობრებო, ახლა ჩვენ მივდივართ, მე და მიშიკო ძველ სახლში, ერთ-ერთი ძველი სახლია. და ის სახლი უნდა დავათვალიეროთ, სადაც ერთხელ ღამურები ვიპოვეთ. კი, მეგობრებო, ღამურები ვიპოვეთ, ძალიან საშიში იყო. მაგრამ მოვიფერე, ღორის ცხვირი მქონდა. მდენი ვიღაცავე. მეგობრებო, დაალექეთ ჩვენი არხი და გამოიწერეთ. და გაზიარეთ და დაკომენტეთ კიდევ. არ დაკორწინეთ. კი, მეგობრებო. გაშირია ძაღლი. ვაიმე ძაღლები არიან. კი, ძაღლების ძირაც არ მეშინია, უნდა გამოვუტყდე. მაგრამ აი ამ ხისისა მართლა მეშინია. აი ძალიან დიდი გუნდები. მაქს, იმედი არ მოკლავ. აი ეგ ანა რა წერია მეგობრებო, აქ. ხო, აი ამას ამ აი ამ ქალმა რა მაცხოვრებელმა მართლა დაიმსახურა ეს სიტყვა. ხო, ანა მეგობრებო. მე ხედავ მეგობრებო. ძალიან ცუდი რაღაცა წერია. აგ მეგობრებო, ჩვენ მოვუახლოვდით ტერიტორიას. კი მეგობრებო და და მალე შევალთ. შესვლის კამერას გადავიღებთ. აი ამ სახლში შევდივართ. ძალიან იმას ვიმალებით, უბრალოდ მეზობლები რომ არ შეწუხდნენ. კამერა მეჭ და შედი. აი მე შედი. მეგობრებო, ჩვენ გვაინტერესებს დავაფიქსოთ რაღაცეები. ან ამ სახლში ღამე არ შემოსვლა ძალიან გვეშინია. ჯერ დავიწყებთ დაბლა ოთახებს. დაბლა ოთახებს დავიწყებთ მეგობრებო. მერე კიდე მაღლა ოთახებს მეგობრებო. აქ ესეთი სარკეა მეგობრებო. ჯერ დავიწყებთ მაღლა ოთახს და მერე დაბლა ოთახს. კაი, წავედით. მე ძალიან გვეშინია. მაშინ რაღაც არ გიხდება მიშიკო. არა, მე არ მეშინია, მაგრამ ამას ეშინია. კარგი, კარები გავაღოთ. კარები და აი, წავედით თურმე დაბლა ხო მეგობრებო არ გაურბივართ. არა. მეგობრებო. აი ძალიან გვეშინია მეგობრებო. კარად არა იქნა ჩემი აქ რო იდგა. კარად არა იქნა. ნახეთ მეგობრებო. ძალიან მიმგერეული სახლია. და მე და მეგობრებო, მართლა არხის გამოწერა და დალაიქება არ დაგავიწყდეთ, იმიტომ რომ ასეთ საშიშ ადგილას იმითაც დავდივართ, რომ დაგულაიქოთ და გამოგვიწეროთ ჩვენი არხი. კარგი მეგობრებო, ასე რომ ახლა ვიწყებთ მარნისკენ წასვლას. ჰა, წავედით. მეგობრებო. აუ, ძალიან მეშინია, რატომღაც მგონია რაღაც უნდა მოხდეს ეგეთი, ვაიმე არ ვიცი რა. მაგრამ მეშინია ეხლა. აი იქ ვინმე ტანია, ვინმე არ იყოს ბიჭო. აი იქ კარები ღია არის. არ და მეგობრებო, ჩაკეტილი ქონა ყველაფერი. ვაიმე. ანუ კარები. მაგ კარებზე ლაპარაკობ, გეხვეწები გავიდეთ, კლაუსტროფობია ვერ მიმართება, მეშინია ძალიან. არა, არ გავიცი. გადაწყვეტ ძაღლებო, ჩვენ ადამიანები ვართ. ვაიმე, მეგობრებო. მეგობრებო, ძაღლებმა ჩუღაშინეს. კი, ცოტა ხანი აქ წამოვჯდეთ, მეშინია. ვაიმე. ცოტა ვჯდები. აუ, მართლა გული გამეხეთქე. კი, ძალიან შეგვეშინდა. აუ, არ ვიცი მეგობრებო, ეს რა იყო, მართლა მაგრა შემეშინდა. კარები თვითონ გაიღო თუ არა, არ ვიცი, შემეშინდა. ამიტომ ჩვენ კიდე დავაპირებთ შესვლას. ცოტა ხანი დაგველოდეთ. ეხლა სახლში მივდივართ, მორჩა. არა, ჯერ მაღლა არ სახლიდან ძალიან შორს წამოვედით მეგობრებო, ამის გამო რომ ამ სახლში გადაგვეხო, კიდევ ბევრ სახლში გადავიღეთ, მაგრამ რა ვიცი, მეშინია მაინც. ახლა მეგობრებო მაღლა ვაპირებთ ასვლას. არ არსებობს, მართლა ვერა ვარ, მაგრა შემეშინა და მაღლა რო ავიდე ვაფშე ჩამოვარდები და მეშინია. აი, წავიდეთ. ეს კაცი. ჩამოდი მაგ. ჩავიდეთ. კარგი, წავედით მეგობრებო. კიდე გადავიღოთ. კარგი მეგობრებო, წამოვედით ჩვენ ისევ სახლისაკენ. რადგან შუგვეშინდა რომ ვეღარ გავბედეთ. კი, კარგი სიმღერა იყო. ჩვენ შეგვეშინდა. კი, აქ ესე ნუ იყურები. გულს მიხითქავ. ამის გულის პარანჭები დაგვემართა ყველას. ყველას ან მე და ანას. ხო მეგობრებო, სახლიდან ძალიან შორს ვართ გამოსულები და დავასტოვებთ ვიდეოს და სახლთან რომ მივალთ. მერე. ჩაგაცებით ისევ. კარგად. მეგობრებო, მოვედით უკვე სახლთან. კი. აგ ჩვენი სახლიც. ეს არის და მოვალთ. ავალთ უფრო სწორად და მაღლა, გიჟური ქარი კი არის. ავალთ მაღლა, კაროჩე და მერე დაგიბრუნდებით. კარგი მეგობრებო, მოვედით ჩვენ უკვე სახლში, დავჯერთ ჩვენ წინ, რათა კი. რა ვიცი, რა ხო? კარტონია. ხო. კარგი მეგობრებო, დაგემშვიდობებით, დღეისათვის სულ ეს იყო. კი. აბა თქვენ იცით? მეგობრებო, კიდევ ერთხელ არ გავეცადოთ. აქტიუროთ მეგობრებო. კი, ჩვენი ნახე გამოიწერეთ მეგობრებო და დალაიქეთ და გააზიარეთ და დაკომენტარეთ. კარგად. ნახვამდის.